საპარლამენტო უმცირესობის ერთ-ერთი ლიდერი გოკა გაბაშვილის სასამართლოებზე ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს. ნაციონალური მოძრაობის წევრის განცხადებით ზეწოლა თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის თანაშემწეზე განხორციელდა. გაბაშვილის განცხადებით მას მოსამართლეზე ინფორმაციის მიწოდებას თხოვდნენ. ნაციონალური მოძრაობის წევრი მომხდარზე გამოძიების დაწყებას ითხოვს. და ამიტომ ეს კარიბინაში ეს არის თბილისის საქალაქო სასამართლოს თანაშემწის თავმჯდომარის თანაშემწე. Და სხვადასხვა მეთოდებით, პირველი მატერიალური დაინტერესების მეთოდით, შემდგომ მუქარით და პირადი ცხოვრების შესახებ რაღაც გარკვეული ფაქტების გამხელის მუქარით, ადამიანი, რომელიც მას გაეცნო როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური სამსახურის წარმომადგენელი, თხოვდა და აიძულებდა თანამშრომლობას ორგანოებთან. ყველა ფაქტია მოყვანილი, რა ნომრიდან იყო მასთან ზარები, რომელ ბინაში, კონსპირაციულ ბინებში ყავდათ ეს გოგო გადაყვანილი და ჩაკეტილი, რომელს სახლში არ უშვებდნენ, რომელს იწერდნენ და რომელს ხელწერილი დააწერინეს და ხელწერილზე მოაწერინეს ხელი, წინააღმდეგ შემთხვევაში ის ვერ დატოვებდა ამ ბინას. სამართალდამცავი ორგანოებისაგან კატეგორიულად მოვითხოვ, გამოძიებული იყოს ადამიანის უფლებების დარღვევის ასეთი ტიპის უხეში ფაქტი, თუ მას ნამდვილად ჰქონდა ადგილი. მაგრამ ამავე დროს ვისურვებდი, რომ აი ამ ადამიანებს ასეთივე წარმატებით, ამავე ტრიბუნებიდან, სხვა შენობიდან, ასეთივე კატეგორიულად მოეთხოვათ. სანდრო გირგულიანის საქმის გამოძიება